მოგესალმებით TIAGE-ზე. ავთანდილი ბოლო რამდენიმე წელია საქართველოში ყველასათვის ნაცნობი და ბევრისათვის საყვარელი ბრენდია, რომლის უკანაც დიზაინერი ავთანდილ ცქვიტინიძე დგას. ავთანდილ ცქვიტინიძემ 2004 წელს ხათუნა თოთლაძეზე იქორწინა. თავდაპირველად მათი სიყვარული არავის სჯეროდა, თუმცა წლებმა თავის იქნა. ხათუნა საერთაშორისო სამართლის სპეციალისტია და იკავებდა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის თანამდებობას. ხათუნა თოთლაძე ფლობს ინგლისურ, რუსულ და ფრანგულ ენებს. მინიჭებული აქვს საგანგებო და სრულუფლებიანი დესპანის დიპლომატიური რანგი. წყვილს ერთი ქალიშვილი ანასტასია ჰყავს. ამჯერად დიზაინერი მეუღლესა და შვილის ფოტოებს აქვეყნებს, სადაც მათი ერთმანეთისგან გარჩევა გაგიჭირდებათ. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.